შეერთებული შტატების კონგრესში საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავ ღონისძიებას საქართველოს ოფიციალური დელეგაცია და რამდენიმე კონგრესმენი დაესწრო. გამარჯობა. კონგრესში საქართველოს მეგობართა ჯგუფის თანათავმჯდომარე ჯერი კონოლემ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე მიულოცა და თქვა, რომ კონგრესში საქართველოს ორპარტიული მხარდაჭერა აქვს. ჩვენ ამერიკაში ამ კონგრესში საქართველოს გვერდში ყოველთვის ვიდგებით და ყოველთვის დავაფასებთ თქვენ სიმტკიცეს. ამ მიზნით შევქმენით კონგრესში საქართველოს მეგობართა ჯგუფი, რომელიც იმუშავებს რეზოლუციებს, მუშაობს აქტიურად არამხოლოდ საქართველოს მხარდასაჭერად, არამედ ქართველი ხალხის სიმამაცის მხარდასაჭერად. პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვერეკაშვილმა კონგრესს დამოუკიდებლობის აღდგენიდან დღემდე საქართველოსთვის გაწეული მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. We are stronger together. ჩვენ ერთად უფრო ძლიერები ვართ, ვიდრე ცალ-ცალკე. სწორედ ამას ნიშნავს სტრატეგიული პარტნიორობა. ჩვენი დამოუკიდებლობის ადრეული ეტაპიდან 1991 წლიდან, როცა საქართველომ დამოუკიდებლობა აღიდგინა, ჩვენ ამერიკის კონგრესის მხრიდან დიდ მხარდაჭერას გვძნობთ. თქვენ და თქვენი კოლეგები ძმებივით შეიკრიბეთ და შექმენით საქართველოს მეგობართა ჯგუფი, რომელიც საქართველოსთვის ბერ კონფლიქტებში პარაშუტით ჩაეშვა. და ადვილი წარმოსადგენია, რომ ბევრი აფეთქება თავიდან ავიცილეთ. კონგრესმენებმა დევიდ პრაისმა და ელიოტ ენგელმა დამოუკიდებლობის დღის მოლოცვასთან ერთად აღნიშნეს, რომ საქართველო ნატოს წევრი აუცილებლად გახდება. დღეს საქართველოს ნატოში გაწევრიანება უფრო რთულია, მაგრამ ეს შეუძლებელი არ არის. მე მინდა გავაძლიერო კავშირები საქართველოსა და ამერიკას შორის, საქართველოსა და ნატოს შორის. კონგრესში ორპარტიული მხარდაჭერა აქვს იმას, რომ ერთ დღეს საქართველო ნატოს წევრი გახდება და ამით ის დასავლური ალიანსის სრულფასოვანი წევრი გახდება. კონგრესში გამართულ ღონისძიებაზე საქართველოს პირველი რესპუბლიკის ფოტოები და დოკუმენტები იყო გამოფენილი.